Sodachnist in Dasrul, da, Sertașorisa organizația Eronul Democratiul Institutis, GV NDA, delegații și hodra opoziției urpartii Eptan. Tanshoa Bulimosa zrabe bismiu hedava, da, opoziției este urabitan hotebian, roma usilebeli arceunebze coordinația rom, helisuplebam, verga albos arceunebi, da, versetulos helisuplebis mitaceba. Amistui sisini concretului pacte bise grove basta sađarot ganhil vasgegmavet. Opoziției stui arceunebam dervat vitadre NDA, sa cartolo și ceamusla risc idevertit dasturi, rom da savleti uratrebita curdeba politică. Cu procesul săcartoloșe, teoriile sunt de la sa parlamentul arceunab spernistuiesc criticul imnicional la baie kneba. Dite da interes ne nam şe hodraze utxoeli partniore bi Georgi ki capize magul bavtslat. NDI-ის delegaciastan shekhvedra Tsotakhnis in dasrulda am audientsiashi monatsileobas ighebnen saparlamento opozitsiis tsarmadgelebi dziritadat opozitsionerma politikosebma khuratgeba ramdenime mimartulebaze gaaketes matshi oris natsionalurma mozdrobam dghis tsesrikshi daaqena sakitkhi romelis ukavshedeba Mikhail Saakashvilis patimrobas qvelze did opozitsiur partiashi miachniat rom 2024 tsilis saparlamento archenebi ver shepasdeba konkurentulat da tavisuflat gamchvralit im shemtkhoveshi tuki sapatimroshi ikneba qlov gamoketili qveqnis mesam prezidenti Mikhail Saakashvili garda, amisa khelisuflebis oponentebi, am shekhvedraze daintereseb CSKO-s mitatsebit, rogoc tsnobilia, kartuli osnebis mier shemushaobuli srulebebit, etpartiulad mokhdeba CSKO-s akhali tamshdomaris archeva, saubari ak 76 khmaze da martvel gunds tavisuflat sheuzlie etpironulad etpartiulad aerchios tsentraluri saarcheno komisiis akhali tamshdomare, bunebrivia khelisuflebis oponentebistvis es sakitkhi aris problemuri da mnishnelovani, isini miichneben rom es garkoutsla იქნება პრობლემა და სასახად ხელისუფლება ახლა ცდილობს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტის მიტაცებას წინასაარჩევნოდ გადამწყვეტ პროცესში. გარდა ამისა, ყურადღება გამახვილდა სადამკვირვებლო მისიებზე, ისინი მიიჩნევენ, რომ მნიშვნელოვანია არჩევნებამდე 6 თვით ადრე გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიები, როგორც ცნობილია, პირველად საქართველოს ისტორიაში ჩვენს ქვეყანაში ჩამოვლენ უცხოელი პარტნიორები, რომლებიც გრძელვადიანად დააკვირდებიან არამარტო კენჭისყრის დღეს, არამედ მთლიანად პროცესს. Garda amisa opoziției tsarmadgelebi saubroben imis shesakheb rom tuki 2024 tsilis saparlamento archenebi ar ikneba samartliani da tavisupali chveni kveqnistvis ar gaixsneba molaparakebebi evrokavshirtan. Mati kitvebi sheekheboda iset detalebs rogoritsa rogor khertheba da rogor akherkhebs khelisupleba opoziciurat ganqobil amorchevelze zetsolas rom an an sva mkhares mitses khma an sakhchi darches da ra sistema mushaobs tsadia chven aobsenit rom ak aris gamoqenebuli zalyan parto spektri sajaro mokheleebis zalovani utsqebebi skolis direktorebi adgilobrivi titvartelobis tsaromadgenlebi da amgzit მოსახლეობის რაღაც მონაცემთა ბაზა აქვთ, რომელსაც ოპერირებენ. მათ რომ მოიცალეს არჩევნამდე 9 თვე ჩამოვიდნენ, ამით დასტურდება ჩვენი ბრალდებები. იმიტომ რომ მათ დაინახეს, რომ საქართველოს სიტუაცია ძიმეა და 2 თვე ადრე ჩამოსვლას აზრი არ აქვს. სააკაშვილის საკითხი დაისვა ამ შეხვედრაზეც და ისმება ყველა შეხვედრაზე, როცა საქმე ეხება საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას, იმიტომ რომ ბუნებრივია ქვეყანაში სადაც არის პოლიტიკური დევნა, პოლიტიკური რეპრესია და ძალადობა და არის პოლიტიკური პატიმრები, ლაპარაკი რაიმე დემოკრატიულ სტანდარტზე ვერ იქნება და ამიტომ ბუნებრივია არის საერთაშორისო საზოგადოებისთვის ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი და როგორც პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა უკვე საჯაროდ დააფიქსირა, გაცილებით უფრო მკვეთრი სიგნალები მიდის საქართველოს მთავრობასთან, როცა მათთან არის ორფერდები. არ შეიძლება 800,000 ადამიანს, რომელიც ფაქტობრივად გააგდო ქვეყნას ქართულ მოუცნებამ, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არ აქვს, არ შეიძლება ამ ადამიანებს არ ქონდეთ ხმის მიცემის უფლება. ეს ხალხი არაპირებს რაღაცა მშვიდად დეპოლარიზებულ გარემოში ოპერირებას. თქვენ რას აკეთებთ ამისთვის? მაგალითად კითხვა დაგუსვეს და თქვენ შეხედეთ, რომ ჩვენ მთელი ორი კვირა ყოველგვარი, ასე ვთქვათ, მეორე ხარისხოვანი საკითხები გავიტანეთ განხილვით და მშვიდად და წყნარად ვსვათ კითხვას, ქართულ უცნებას ვსვათ კითხვას, რატო ამდენი უმუშევარი ქვეყანაში, რატო იზრდება ფასები ასე ძალიან, რატო მიდის ემიგრაციაში ამდენი ადამიანი, რაზეც პასუხს არ გვცემენ. ისინი ერთ-ერთ რამეს აკეთებენ, რომ უნდათ ისევ აგრესიული რიტორიკისკენ გადავიყვანონ. ის მოცემულობა, რა მოცემულობა ეს ახლა ჩვენ
ვართ, მაშინ როდესაც უზღვავი რესურსი აქვს ქართულ ოცნებას და ასევე თქვა შემოწირულობის სახით, რაღაც კორუფციული ტენდერები და ასე შემდეგ, ზოგადად იყოს საქმის კურსში სადამკვირვებლო მისია, რომელიც დაკომპლექტებულია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი პარტნიორებისგან, თუ რა შეიძლება, რა კონტექსტში და როგორ კიდევ უფრო ხელი შეუწყონ საქართველოს თავისუფალი არჩევნების ჩატარებას. Თუ საქართველოში არ ჩატარდება თავისუფალი არჩევნები, საქართველოს არ გაუხსნიან მოლაპარაკებებს დეკემბერში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც ასევე ჩვენ ვისაუბრეთ. Საპარლამენტო ოპოზიციასთან შეხვედრამდე დისკუსია და მოლაპარაკებები გაიმართა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. ამ აუდიენციაში მონაწილეობას იღებდა პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. დისკუსია კი შეეხებოდა ძირითადად საარჩევნო კანონმდებლობას და ბიძინა ივანიშვილის გუნდის წინა საარჩევნო სტრატეგიას. როგორც იცით, ამ მიმართულებით ოპოზიციის დიდ ნაწილს და ასევე მესამე სექტორს აქვს პრეტენზიები იმის შესახებ, რომ ქართული ოცნება იყენებს მტრულ პოლიტიკას და ანტიდასალურ რიტორიკას. ცოტა ხნის წინ ამ საკითხთან დაკავშირებით მედიასთან პარლამენტში ისაუბრა შალვა პაპუაშვილი. Შულმა პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები და NDI-ის დელეგაციის ვიზიტი მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ მოხდეს ხილება მათ შორის იმ დეზინფორმაციის, რომელსაც მუდმივად აჟღერებენ როგორც მესამე სექტორის წარმომადგენლები, ისევე გარკვეული ოპოზიციონერი დეპუტატები. Მნიშვნელოვანი არის სწორედ ასეთი მისიები, რომლებიც დააზღვევენ იმას, რომ რადიკალური ოპოზიცია მათთან დაკავშირებული ეჯევა დეზინფორმაციით არ გააკეთონ იგივე, რასაც აკეთებენ. ჩვენი უპირველესი ინტერესი არის, რომ წინა საარჩევნო გარემო იყოს მშვიდი, ქართული ოცნება მომავალ არჩევნებს იგებს, ამიტომ ჩვენი ინტერესი არის, რომ საბაბიც კი არ ქონდეს რადიკალურ ოპოზიციას, რომ გაიმეოროს იგივე, რასაც გააკეთა 2016-ში, 2020-ში, როდესაც ბოიკოტს უცხადებდა შედეგებს. NDI-ის დელეგაცია დილიდან მართავს შეხვედრებს პოლიტიკურ ჯგუფებთან, აუდიენცია უკვე გაიმართა მესამე სექტორის წარმომადგენლებთან, საუბარი იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც მუდმივად აკვირდებიან წინა საარჩევნო პროცესებს.